პარტია თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელს ჯარიმის გადაუხდელობის გამო საბანკო ანგარიშები დაუყადაღეს. დირდი მოსიაშვილი დაყადაღების ფართ სახელმწიფოს მხრიდან უსამართლობა დაფასებს. პოლიტიკური პარტია გადაწყვეტილების დასაჩივრებას სტრასბურგის სასამართლოში გეტყვის 8 ივლისს თბილისის სახალხო სასამართლომ პოლიტიკურ პარტიებში 17 მოქალაქის უკანონო შემოწირულობების განხორციელება სამართალდარღვევაცნო. ის გამოც დირდი მოსიაშვილს 114,125 ლარის ჯარიმის გადახდა დაეჭისრა. 125,070 ლარი დამაჯარიმა ამ უსამართლო სასამართლომ. ამის შემდეგ ეს ყველაფერი გადაეცა აღმასრულებელს და აღმასრულებელმა კიდევ მოუმატა პროცენტი და საბოლოო ჯამში გამოვიდა 114,000 ლარი. აქედან გამომდინარე აღმასრულებელმა ყველა ჩემი საბანკო ანგარიშები ვითიბი ბანკში, ტიბისი ბანკში, ბანკ ქართულში დააყადაღეს ჩემი ანგარიშები.